ეს ხრი კი დაგეხმარებათ ობიექტი გამოყოთ დიზაინში და აქცენტირება გააკეთოთ, რათა ყურადღება გამახვილდეს უფრო მეტად სწორედ იმ ობიექტზე. მაგალითად, ძალიან კარგი არის სამკაულებისთვის, თუმცა შეგიძლიათ მოარგოთ და ნებისმიერ რამეზე გააკეთოთ და გამოყოთ დიზაინში ესაც ის ობიექტი. თუ შავ-თეთრი ფოტო არ გვაქვს, არ არის პრობლემა, ედიტში გადავდივართ და ვაშავ-თეთრებთ. შემდეგ ვადუბლირებთ და სასურველ ფერებზე ვსვამთ და ვუწევთ გამჭვირვალობას იმისთვის, რომ კარგად დავაჯინოთ ქვედა ფოტოზე, ანუ ეს ორი ფოტო ზუსტად უნდა ემთხვეოდეს ერთმანეთს. შემდეგ შევუცვლით ზომას, ფორმას, როგორ გვინდა რომ გავაკეთოთ, სხვათა შორის თუ ორივე მხრიდან გვინდა რომ თანაბრად დაპატარავდეს ფოტო, ამისთვის Options ან Alt-ს ვაწვევით კლავიატურაზე, ესეც ძალიან კარგი ხრიკია, რომელიც მეც ცოტა ხნის წინ გავიგე და ძალიან დამეხმარა. აი ასე დავსვამთ სასურველ ზომაზე. რა თქმა უნდა, შეგვიძლია გავაფორმოთ და სხვადასხვა ელემენტები დავამატოთ. მე ამ შემთხვევაში სადად დავამატებ ხაზებს, შევდივართ ელემენტებში, ვწერთ lines და დავამატებთ, შევუცვლით ფერებს და მივიღებთ სასურველ ეფექტს. აქ როგორც ეკრანზე ჩანს, მონაკვეთს ვიღებ, ვასწორებ სასურველ ზომაზე, ვურჩევ ფერს და საბოლოო ჯამში ვიღებთ აი ასეთ შედეგებს.